დღეს მანძილზე პარლამენტში ქრონიკის რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს, ამჟამად ნინო მამალაძეს ვრთავთ პირდაპირ და დაბრუნდა თუ არა კანცელარიიდან პარლამენტში პარლამენტის თავმჯდომარე. კანცელარიიდან საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის თავმჯდომარე ჯერჯერობით არ დაბრუნებულა, ჩვენი გადამღები ჯგუფები ვაგრძელებთ დილიდან აქ მუშაობას. Როგორც მოგეხსენებათ, წელში რამდენჯერმე გამოდიან უმრავლესობის წარმომადგენლები, 4 ჯერ გამოვიდა თავად პარლამენტის თავმჯდომარე და ისაუბრა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. დაახლოებით 10-ოდე წუთის წინ მათ ჰქონდათ ბოლო გამოსვლა უმრავლესობის წარმომადგენლებს, მათ კიდევ ერთხელ მოუწოდეს ოპოზიციის ნაწილს დიალოგისაკენ, თუმცა აღნიშნეს, რომ იმ ჯანსაღ ნაწილს მათი განცხადებით, რომელსაც არ მიუღია მონაწილეობა მოლაპარაკებებში დესტრუქციულ ძალებთან. ჩვენ არ გვინდა რომ ვიხილოთ ორად გახლეჩილი საზოგადოება, არ გვინდა რომ ვიხილოთ ურთიერთდაპირისპირება და არ გვინდა რომ მივიდეთ იმ პროცესებამდე, რომელიც ვითარდებოდა 90-იან წლებში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ჩვენი არაკეთილის მოსურნე მხოლოდ ამისკენ მიისწრაფვის, საქართველოს ხელისუფლება არ დაუშვებს იმას, რომ განმეორდეს ის რაც ხდებოდა 90-იან წლებში. ყველაზე მკაცრი ზომები გატარდება. ეს დანაშაულებრივი მოქმედებები უკვე სახეზეა და კიდევ ნუ შეეცდებიან, რომ კიდევ უფრო დაამძიმონ თავიანთი დანაშაული. ამასთანავე ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ის ქმედებები, ის მოწოდებები, რომლებიც დღეს აქ განხორციელდა, ამაზე ისაუბრა პრეზიდენტმაც, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთი ტიპის არეულობის ცდელობები, გადატრიალებები, კონსტიტუციური წესწყობილების დამყობისკენ მოწოდებები აუცილებლად განხორციელდება კონფლიქტურ ზონებში. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვფლობთ ამის თაობაზე ინფორმაციას, რომ რაიონებშიც მიმდინარეობს ხალხში დესტაბილიზაციის გამოწვევის მცდელობა. ძალიან ვთხოვთ მოსახლეობას, შეინარჩუნონ მშვიდობა. დღეს მიმდინარე მოვლენები და ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენები ნათლად წააგავდა 1991 წელს განვითარებულ მოვლენებს, რომლის მხილველიც მე ვარ საქართველოში. ყველაფერი მიდიოდა იგივე სცენარით, რამაც გახსოვთ იმ წლებში რა მოიტანა მხედრიონის, იგივე გვარდიის თარეში დაკარგული ტერიტორიები და მე არ მინდა ის ჩამოვთვალო, ის საშინელება და კოშმარი რაც საქართველოს გადახდა. განსხვავება იყო ერთში. დღევანდელი სახელმწიფო არის ძლიერი, დღევანდელი სახელმწიფო არ დაუშვებს ამას და პრეზიდენტის დღევანდელი განცხადება სწორედ ამას მოწმობდა. თქვენ დღეს ყველამ ერთად მოისმინეთ, როგორ იყო სწორედ დღეს იმ ჩავარდნის გამოსასწორებლად, ჩავარდნასებ ჭყალებში, რომელიც არ გავუვიდათ ორში, არ გავუვიდათ მიუხედავად ბევრად მეტი ხალხისა, იმიტომ სწორედ რომ ის ადამიანები სულ სხვა პრობლემებით, თავის პრობლემებით იყო მოსული და ისინი არ აყვენ, ბუნებრივია, პოლიტიკური ესკალაციის იმ გზას, რომელსაც უნდათ რომ ამ ლიდერებს შეეძინათ ამ დემონსტრაციისთვის. დღეს იყო სპეციალურად გაკეთებული ასეთი რადიკალიზაცია, იყო შეტევა პოლიციაზე და ეს ყველაფერი ახსნა პრეზიდენტმა. ახსნა და თხოვა სულ ყველას და ჩვენ ვთხოვთ სულ ყველას. ყოველგვარი დიალოგი შესაძლებელია. შესაძლებელია იმ საკითხებზე, რომელიც არ დააზიანებს საქართველოს ერთიანობას, არ დააზიანებს მის სახელმწიფოებრიობას. მე და ჩემი კოლეგები ყველანი ვიდექით ამ 4 წლის უკან ისევე ნოემბრის ასეთივე ცივ ამინდებში და მე ვფიქრობ, რომ იმ მიზნებისათვის, რისთვისაც მაშინ ვიბრძოდით, ჩვენ ერთი წუთითაც ხელისუფლებას არ გადაუხვევია. ჩვენი ხალხის ინტერესების დაცვისთვის, მათი უფლებების დაცვისთვის, იმისათვის, რომ უკეთესად იცხოვრონ ხვალ ჩვენმა შვილებმა, ამ მიზნისთვის ჩვენ ერთი წუთითაც ჩვენს ხელისუფლებას არ გადაუხვევია. მაგრამ ხალხი, იგივე ხალხი, ჩვენი ხალხი, თუ გამოვიდა 4 წლის მერე, იგივე ნოემბრის ამ ცივ ამინდში, ამას ჩვენ, რა თქმა უნდა, სხვას მთლიანად არ გადავაბრალებთ. ჩვენს თავში ვიპოვეთ ძალას, რომ დავინახოთ ჩვენი შეცდომები. მრავალი ძნელი დღეები, მრავალი სირთულე იყო საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინაშე და ქართველი ხალხი ყოველთვის გამოირჩეოდა ერთსულოვნებით გამოირჩეოდა საერთო მტრების წინაშე, მაგრამ ჩვენის დღეებიც გვახსოვს, როდესაც ადგილი ჰქონდა ძმათა შორის ომს, როცა ადგილი ჰქონდა სეპარატიზმს, ერის გახლიჩას. ამ დროსაც გაიმარჯვა გონიერება. მე მინდა, რომ დღესაც გაიმარჯვოს გონიერება და დღესაც ნუ დავასხამთ წყალს რუსეთის წისქვილზე.
ცოტა ხნის წინ პარლამენტში მოვიდნენ ფრაქცია მრეწველების თავმჯდომარე ზურაბ წყემალაძე და ასევე პარტია მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს ლიდერი გოგი თოფაძე. მათ საკმაოდ ვრცელი კომენტარი გააკეთეს ჟურნალისტებთან. მათ დაგმეს ის, რაც მოხდა დღეს რუსთაველის გამზირზე და უკვე შემდგომ რიყეზე და აბანო თუბანში, მაგრამ განაცხადეს ისიც, რომ ერთადერთი გამოსავალი ამ ვითარებიდან ეს არის დიალოგი. ისინი ამბობენ, რომ შეხვდებიან პარლამენტის თავმჯდომარესთან, სწორედ აი ამ წუთებში, რამდენიმე წუთის წინ ზურაბ წყემალაძე და გოგი თოფაძე შევიდნენ ნინო ბურჯანაძის კაბინეტში. ჯერჯერობით სხვა ოპოზიციის ლიდერებიდან აქ არ გამოჩენილან. რაც შეეხება ჩვენს ჟურნალისტების კითხვას სატელეფონო საუბრებთან და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ მასალასთან დაკავშირებით, გოგი თოფაძე ამბობს, რომ მას საკმაოდ ხშირად ჰქონდა კონტაქტი რუსეთის საელჩოსთან, კერძოდ ელჩის მრჩეველთან ივანე ვალინკინთან და ჯერჯერობით ის საბოლოოდ ვერ დააფიქსირებს ამ ჩანაწერებთან დაკავშირებით პოზიციას და ელოდება პრეზიდენტის ნათქვამის შემდეგ, რომ ის ხვალ უკვე სამართალდამცავი სტრუქტურები გავრცელებენ უკვე ვრცელ ვიდეო მასალას. აქ თავაზობთ გოგი თოფაძისა და ზურაბ წყემალაძის პოზიციებს. ის რაც მოხდა ჩვენი მიუღებელია, ყოველთ მიუღებელია ჩვენი. ის რომ საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ესეთი რაღაცები განხორციელდა. მე ვარ პირადად ფიზიკური სფეროები გამოდელი დარბევისა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მინდა თქვა ის, რომ პატრიარქს მოგიწოდა დიალოგი და პოლიტიკური დიალოგი. ჩვენ ყველანაირი ვარიანტები ქონა გათვლილი. დიალოგის გზებს ვეძებდით, მაგრამ დღევანდელი მოვლენები ალბათ ძალიან გაართულებს ამ პროცესს. ნამდვილად არ იყო დემოკრატიული. უფრო დავარქვათ ვანდალიზმი ამ მოქმედებას. ნამდვილად არ მოგვეწონა და ნამდვილად ვთვლით, რომ ძალიან გართულდება დღეს რაღაცა ესეთი კომპრომისული პოზიციის მონახვა ამ ორი დაპირისპირებული მხარეს შორის. სმაკ ურთიერთობა რუსეთის ელჩოსთან. იგივე ბატონ ვალინკინთან, ხან ვიზებზე მისულვარ, ხან გასაგებია. ალბათ როგორც პრეზიდენტმა გამოაცხადა, ხვალ უფრო დეტალურად, უფრო სხვა მასალებს გამოაქვეყნებენ და მე ვიმსჯელოთ. ქრონიკის მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე კანცელარიიდან ჯერჯერობით არ დაბრუნებულა, ცოტა ხნის წინ აქ მოვიდნენ იდა ბოკერია და გივი თარგამაძე. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ აქ ნინო ბურჯანაძის კაბინეტში იმყოფებიან გოგი თოფაძე და ზურაბ წყემალაძე და მათ სურთ, რომ უკვე შემდგომში კონსულტაციები გაიმართოს პარლამენტის თავმჯდომარესთან, შემდეგ რაც ის დაბრუნდება სახელმწიფო კანცელარიიდან. დიდი მადლობა ნინო მამალაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, რომელიც დილიდან პარლამენტის შენობაში მუშაობს.